შემცირდეს 5-დან 10 ჩვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამის ხარჯი 6000 ლარი და განისაზღვრეს 34000 ლარით. შემცირდეს პროგრამის მრავალშვილიანი ოჯახების ყოველთვიური დახმარების ხარჯი 15000 ლარი და განისაზღვრეს 168200 ლარი. შემცირდეს პროგრამა ახალშობილთა ოჯახების დახმარების ხარჯი 7800 ლარი და განისაზღვრეს 18500 ლარი. შემცირდეს პროგრამის მარტოხელა დედათა დახმარების ხარჯი 600 ლარი და განისაზღვრეს 31500 ლარი. რეგულაციების დააწესეთ მრავალშვილიანებზე, რომ ქულების მიხედვით რო დაარიგებთ ეს თანხები. ძალიან მაინტერესებს, აი თქვენგან გაიგეს პასუხი. და ეს რეგულაციები საერთოდ არ ექვემდებარება ამ იმას, რა ქვია, ფაქტს. არასდროს არ იყო ასეთი რეგულაციები დაწესებული, იმიტომ რომ ეს არის დემოგრაფიული თვალსაზრისით გაზრდის მიზნით ეს პაკეტი და ამიტომაც ის ყველა უნდა მიეღო მრავალშვილიან ოჯახს და იქ რაღაც ფულების დაწესება და რეგულაციამ გამოიწვია ამ თანხების იქ დარჩენა. 40000 ლარიდან აუთისებელი და 6000 ლარიდან კავშირში არ არის სოციალურად დაუცველთან აი ამ იმას. ჩვენ ამსაზღვრეთ ბოლოს რაღაც თანხა იყო განსაზღვრული და წლის ბოლოს აღმოჩნდა, რომ ეს თანხა გამოუყენებელია, ანუ უფრო მეტი იქნა გადადებული ამისთვის და ამიტომ ეს თანხა იქნება გამოყენებული სხვა უშუალოდ ხარჯებისთვის, რომელიც აღმასრულებელმა ხელისუფლებამ დიახ სოციალურში უნდა დაფაროს. სოციალური პაკეტიდან დარჩა მორჩათ თანხა. ეს არის სამართლი. სოციალური პაკეტიდან რო თანხა მოგრჩება ხელისუფლებას და სხვა მუხზე გადაიტან, ამაზე სამართლინო რა უნდა იყოს? მრავალშვილიანი ოჯახებს დაუწესეს რეგულაციები, რომელიც არც ერთ რეგულაციას არ ექვემდებარება. ეს არის პაკეტი, რომელიც ექვემდებარება დემოგრაფიულ გაზრდას ქალაქში. რო ინტერესი გაუჩნდეს ადამიანს, რომ მეტი შვილი გაუჩინოს ამ ქვეყანას. ესეც ამასაც უსწობენ ესე.